Ինույն գադավիտան ու նացիլովրում, մագրով մագոր ծամաբեն թերցմել թեպրոլսած սակարտուլոշի ունալեք ու ամիլիտը գամիս ատեպշի ձլիերիղ ինույն բիքնեպավով, գարը մսերունուլիս ագետոս ինպորմացիտ, կողխետիս դապլովզի Սոգան ձլիերի դա զղազ է մագալթատ իկնեպա ոտխի խուտբալի անիշտ որմի մաղալթաշի զոգան հիսլստա կարբուկսելով դեպի են արիս սաշիշրոյապի սապխեց։ Ամդղայշի սակարտոլս պել տերիտորիազը գինույպի շետարեպի չեսուստեպա գավցելը բուլի կատրեպի էր, ումելից ասախավուս աջարաշի թովլիս մոսուլաստա, ամ թովլիս հետիկած սանապիրոս խետեպս։ Հատով աբատումշի շեցղտա թումցա նալիքիսի մաշտապարը ծաճարիշտ դետակալակշի իղոմ, այն ծաճիրով գախատը գապտխիլեմ որ ումերեց բատումիս մերի ամիտավա, ամ գապտխիլեմիս մի խոյատույութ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 յ Հատաշորիս գուշինած գրձել դեմոդա։ Բատումել է մամասոպեշի սայինտերեսո իզրոգ տաժից մուախոլ է, սուղթովլիանոպիսաս, ռոգորունդա մովիկցետ, ռոգորունդա գավուպտխել դետ թավստա, թովլիսադ Հինուլս շեղուծլի է ձիմետ ռամբույպիս գամուծովա։ Ասև եմ նաղցրեպելի հատարոն ադամյունի մատ անսացմելի ռոմելից խելս արշե ուշտիս մատ խետուաշի, դա ուկետ չեսամչնևս գաղթիս մատած սխոյպիսատույս մանքանիս այն եպիս մերի սխախ մեպիմ։ Իարետ նելինաբիջեպիտ կասակութրապիտ սիպտխիլակի գամոյիչնետ կիպեզ է չասվրիսաս։ Դարձմունդիտրով խարատգիտ իդիատ խելիք իպիս սախելուրսը դա մոյերիտ է չ Չորիտան մարդլ լամազիա ուտոլո թովլիանի կադրեպի, մագրում գիտև որդիս վիզուալի ունդած արմուգիտք մինոտ բատոմիտան, այս վիդեո սակրտուլս պեղբուրդիս ասուսիացիս մեր արիս գարդցալովուրդրոմ Համարդ սելեպլեպիմ, նանը պեղբուրդիս պետերացիս խեմծղանելուբը միանիշնեպ ստադիոնիս պասատիս գանատեպիս ունիվերսալ ուրոպազ էր, ոմելից իձրելա սաշուալեպաս խոտասխոսախիս ղոնիսցիևեպս շեսապամեսի գարե դա արիցիտրով ամ ստադիոնիս մշենեբելի, դա գեներալորի կոնտրակտորի, դա դիդի մետի մոգսրում ալբատիցիտրով այս արիս կոմպանի անագի, դա մաս արնագի աշենեպս են ու այս արիս իմ խարեզ է դա սայի մետոբազ է շագուլի այդի աշիտ ամիստույս էրտի շեխոդիտ խոլա պիրոբասքնիստա, սխատշորիս անագի շարշանոգործ գիտխարիտ յուբիլարի իղո,
компания 30 წლის არის Forbes-ის ყველა პროფილური რეიტინგის ლიდერია. Რამდენიმე თვის წინ ახალი განაცხადიც გააკეთეს, დეველოპერულ ბაზარზე შემოვიდნენ. Ამ კომპანიაში მართლა ანაკში ქვეყნისთვის ძალიან ბევრი საამაყო ადამიანი შრომობს, აშენებს, აპროექტებს, გეგმავს. Მაგარი გუნდია, დაწყებული დამფუძნებლებიდან დამთავრებული მენეჯმენტით, ინჟინრებით. Სამეცნიერო ნაწილი საკმაოდ სერიოზულად ყავს წარმოდგენილი და ესე აგურ-აგურ დადებისას წამოიზარდნენ და დღეს უკვე სხვებსაც უზიარებენ გამოცდილებას და სხვადასხვა ბიზნესში არიან წარმოდგენილნი. Анакис рагал магал репутациязе, мадам банкების დამოკიდებულებას მეტყოლებს, საყოველთაოდ არის ცნობილი სამშენებლო კომპანიების მიმართ ბანკების скептиკური დამოკიდებულება. Სამშენებლოებს გულისხმობ და არა დეველოპერებს, თუ რა განვასხვაოთ ეს მიმართულებები. Მოკლედ წარმატებული კომპანია მაგრები არიან და Forbes-მა ეს არაერთხელ აღნიშნა. Мат შორის ბოლო გალაზეც და მე ულოცავ ანაგის გულს ამ წარმატებას და აგერჩემგან მის მარგალიტსაც მილოცვა მარიამ გამსემლიძეს ჩემთვის და კიდევ მთელი თბილისისთვის მაკუნა გამსემლიძეს საუკეთესო მოკითხვები და მადლობა მეგობრობისთვის აგერ საქმიანი დილის სტუდიიდან. Анакзе გამახსენდა და გალაზე Forbes Properties პრიზი მიიღო კომპანია Thomson Engineering Construction-მა. Матвис 2019 წელი რეგიონალური მასშტაბის პროექტების შესრულებით 20 მილიონი ლარის ინვესტიციით და 500-ზე მეტი დასაქმებული ცრულდება. Კომპანია სამშენებლო მიმართულებით საქართველოს ბაზარზე გენერალური კონტრაქტორის სტატუსით ოპერირებს და 2020 წელს საქართველოს პარალელურად უკვე გარებაზრებისკენ, მაგალითად უზბეკეთისკენაც იღებს გეს. Მანამდე მათ პორტფელში საკმაოდ ამბიციური სახელოვანი კონტრაქტებია. Thomson Engineering თანამშრომლობს ისეთ სხვილ კომპანიებთან, როგორც თანაინვესტირების ფონდია, IG Development-ია, Silk Road-ი, EVEX, TBC, Allianz ჯგუფი. Компанийс мир განხორციელებული პროექტების რისკს მიეკუთვნება Panorama Tbilisi City Mall-ი, სავაჭრო ცენტრები, EVEX-ის კლინიკები, Redison-ის Event Hall-ი, Carrefour-ის ჰიპერმარკეტები. Მოკლედ არუჩივია ნამდვილად პროექტებს კომპანია რამდენიმე ხუთვარსკვლავიანი ბრენდული სასტუმრო A-კლასის ბიზნეს ცენტრების და McDonald's-ის საერთაშორისო სტანდარტების საწარმო სამშენებლო სამუშაოებსაც აწარმოებს. Სხვათშორის ისაც გამორჩა გალაზე გეტყვით აქვე Thomson-ი ცნობილი იაპონური ბრენდის Daikin-ის დისტრიბუტორია. Აქ გასაკვირი არაფერი იქნებოდა, რომ არა ორი ფაქტი. Daikin-ი მსოფლიოს მნიშვნელობის კომპანიაა, რომელიც ლამის 25 მილიარდიანი წლიური ბრუნვით არის წარმოდგენილი, ეს პირველი ამბავი და მეორე შესაძლოა იყო ასეთი ცნობილი მსოფლიო ბრენდის დისტრიბუტორი, მაგრამ მხოლოდ Thomson შეუძლია ზედიზედ მეორე წელს Daikin-ის საუკეთესო დისტრიბუტორის სტატუსს ატარებს აღიარებას, ოფიციალურ აღიარებას Daikin-ის მხრიდან ევროპისა და ცენტრალური აზიის მასშტაბით. ესეთი ამბავია და ერთის Thomson-ზე ამ ჯგუფმა უკვე საკუთარი სასტუმრო კომპლექსისა და ელიტარული ვილების მშენებლობას დაიწყო კახეთში. 10 ჰექტარის ფართობი მქონე მიწისნაკვეთზე, სადაც ასევე ვენახების გაშენება და ღვინის წარმოება იგეგმება. 2019 წლის გამორჩევა ამ მიზეზის გარდა მოხდა კიდევ ერთი და ალბათ სრულიად განსაზღვრელი მიზეზით. კომპანიას 29 წლის დირექტორი ყავს და სწორედ სოსობერიძეს გადავეცით 2019 წლის პროფერტის აღიარება. 30 წლამდელთა ერთ-ერთი გამორჩეული სიის წევრი და ასევე გამარჯვებული. Мне минда იყოს ეს стимули მთელი გუნდისთვის, მეტი ბარაქისთვის, ცოდნისთვის და ხვავისთვის, რაც აუცილებლად დაუბრუნდება ასეთედად ამ მთელ ამ კომპანიას, ის მესვეურებს მათ ოჯახებს, საუკეთესო მოკითხვები კომპანიის პარტნიორებს და დიდი იმედი მაქვს რომ ასევე ეს ყველაფერი ამ სტუდიაში ვიხილავთ ლევან ვაჭავარიანს და მასაც საუკეთესო მოკითხვებს და მილოცვებს უგზავნით Forbes-ის და BMG-ის სახელითაც უკვე საქმიანი დილის სტუდიიდან. Მოვლენა, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოგჩეს შეხედულობიდან ჩვენს ქვეყანას და ტურიზმს უკავშირდება, ეს მართლაც საამაყო ამბავი იყო გასულ კვირაში და საქმე ისაა, რომ საქართველოს გერმანიის საერთაშორისო ტურისტული გამოფენის ITB Berlin-ის ოფიციალური დასტური მიიღო 2022 წელს საქართველოს სოფლიოს ტურიზმის მასშტაბით, ტურიზმის ინდუსტრიაში ყველაზე დიდი გამოფენა ბაზრობის მასპინძელი ქვეყნის სტატუსით, ანუ ITB-ს ბერლინის სტატუსით წარდგება.
ITB Берлинзе, маспинзели ქვეყნის სტატუსის მოპოვება გვაძლევს 37 მილიონი ევროს ღირებულების მარკეტინგულ მხარდაჭერას და 1 მილიარდიან აუდიტორიაზე წვდომას. BMG-მ ეს ყველაფერი მთავრობის ხდომიდან შეიტყო და უფრო დეტალურად კი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მარიამ ქრივიშვილის პოსტიდან საკუთარ Facebook გვერდზე. ეს ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიისთვის არის აბსოლუტურად ახალი ერა და ეტაპი და ყველაზე მნიშვნელოვანი რამ რაც შეიძლება რომ მოხდეს ნებისმიერი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის განვითარების. მარიამ ქრივიშვილი ამ უპრეცედენტო ღირებულებას და მნიშვნელობაზე საუბრობს, ასეც ქვეყანა და ჩვენი ხალხი მიიღებს ამ გამარჯვებით. ფაქტორებს შორის არის რომ საქართველოს როგორც მასპინძელი ქვეყანა მიიღებს შემდეგ ბენეფიტებს. ქნება 37 მილიონი ევროს ღირებულების PR და მარკეტინგული მხარდაჭერა გამოფენის ორგანიზატორებისგან. ჩვენი ქვეყანა გაიზრდება ტურიზმის კუთხით საშუალო სტატისტიკურად დაახლოებით 130%-ით მასმერერად წარსდგება როგორც მასპინძელი ქვეყანა და რა თქმა უნდა უმთავრესად ეს არის უმნიშვნელოვანი ხელშეწყობა ჩვენი ქვეყნის კერძო სექტორის ინდუსტრიისთვის. ცნობისთვის ITB Berlin-ს 2007 წლიდან 15 ქვეყანა მომასპინძლა, მათ შორის ინდოეთი, გერმანია, თურქეთი, პოლონეთი, ინდონეზია, მალაიზია, მრავალი სხვა ის ქვეყნებია, რომლებიც ტურისტული ბაზის უდიდეს წილს ფლობენ მსოფლიოს მასშტაბით. რატომ გჭირდება ესეთი ფორუმები? მე მგონი ახლა ნუცა სკოლი დილიდან დავკავდებით ამ 11 თებერვალს არ იქნება, სწორი მარტივად გეტყვით, ეს არის ტურიზმის ინდუსტრიისთვის ფრანკფურტში ჩატარებული გამოფენის დარის ღონისძიება, რომელიც შარშან გამომცემლებისთვის და ავტორებისთვის შედგა. ტურიზმს რომ მეტად მწყობრად დაგეგმა და ზრუნვა ინფრასტრუქტურაზე სჭირდება და სერვისებზე, რომელიც ამ ბოლო დროს, ანუ სერვისები ლამის ყოველდღიურ გამოწვევად იქცა სხვადასხვა ქვეყნების ტურისტულ ინდუსტრიებს შორის, ეს ფაქტია. და აქ ვერ ივარგებს მაგალითად ბაკურიანის ან გუდაურის ინფრასტრუქტურული მომზადების სეზონური ჩავარდნა ერთის მხრივ უთავლობის და მეორე მხრივ იმდენად უთავლობის გამო, რომ საერთოდ უწყლოდ დარჩნენ დამსვენებლები წელს. სხვათაშორის აქ ვერც ის საკადრო წვლილებები შედგა, რომელიც პრემიერ-მინისტრმა დავოსიდან დაანონსა. ოკეი, მოდი დაუბრუნდეთ ტურიზმს და ცხადია ძალზედ მნიშვნელოვანი სტატისტიკა, 9 მილიონიანი ნიშნული, რომელიც წლის ბოლოს დაილაშქრა ტურიზმის ტურისტების რაოდენობით. ეს ყოველთვის გასახარი იყო, თუმცა არსებობს სხვა უმობელი სტატისტიკა, რომელიც ვერ მოგცემს მოსვენებას და გამოწვევები გაცილებით მწვავე იმ კონკურენციის ფონზე, რომელიც თუნდაც სუნთლად ჩვენს უახლოეს რეგიონში მიმდინარეობს და ამის დასტურია, რომ სომხეთი და აზერბაიჯანი მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ყველაზე სწრაფად მზარდ ტურისტულ მიმართულებებში მოხვდნენ. რეიტინგი მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ 4 თებერვალს გამოაქვეყნა. საქართველოს მეზობელი ქვეყნები ტოპ 20-ში მოხვდნენ, სადაც 2019-ში ტურიზმის სექტორის ზრდა ყველაზე მაღალი იყო. რეიტინგში სომხეთი მე-12 ადგილზეა და გასულ წელს 14.4%-იანს დასაჩვენებს ტურიზმის სექტორში. აზერბაიჯანი მე-17 ადგილზე გავიდა და ტურიზმის სექტორში 11.4%-იან ადგილს იკავებს. 20-ში ხვდება თურქეთიც, მან მე-13 ადგილი დაიკავა და ტურიზმის სექტორის 14%-იანს დააჩვენა. აღსანიშნავია, რომ ამ რეიტინგში საქართველო ვერ მოხვდა. 20-ში მოხვდნენ სხვა ქვეყნები, მაგალითად უზბეკეთი, ყაზახეთი, უზბეკეთი მე-4 ადგილზე, ყაზახეთი მე-20-ზე. ტოპ 20 ქვეყანა შორის, სადაც გასულ წელს ტურიზმის სექტორი ყველაზე სწრაფად გაიზარდა, პირველ ადგილზე მიანმარია 40%-იანი ზრდით და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მიხედვით 2019 წელს ყველაზე მეტი ვიზიტორი საფრანგეთს ეწვია. 90 მილიონს გადააჭარბა ვიზიტორებმა, მას ესპანეთი მოყვება 83 მილიონით. გლობალურად კი ვიზიტორთა რაოდენობა მილიარდ ნახევარი დაფიქსირდა. ჩვენ გამოვეთიშეთ ამ ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყნების ჩამონათვალს, თუმცა გამოფენაში საქართველოს სტატუსის მნიშვნელობაზე მინდა კიდევ გავაგრძელო. აუცილებლად დღეს ვრცლადაც ვისაუბრებთ. მარიამ ადამიანმა მოგვიწვია სიუჟეტი და მაია სიდამოინძე ITB Berlin-ის ქართულ წვლილზე და წილზე, გვანცა რაზმაძესთან, ტურისტული კომპანია Kavkazus Travel-ის დირექტორის მოადგილესთან ერთად ისაუბრებს. იქამდე ვიდრე ტურიზმის სექტორის გამორჩეულად აქტიური თვალყურმადევარი BMG-ის გუნდის წევრები შემოგვერდებიან,
ამაზე გააგრძელებენ. საუბარს 2020 წლის პირველი თვის აეროპორტების სტატისტიკური მონაცემები მინდა რომ დეტალურად წარვადგინოთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით იანვარში საქართველოს აეროპორტები ჯამში 314.79 მგზავრს მოემსახურა და ეს არის 3%-ით ნაკლები ვიდრე წინა წელს იგივე პერიოდში ჰქონდა. იანვარში მგზავრთნაკადის ზრდა ამავე დროს თბილისის გარდა ქვეყნის ყველა საერთაშორისო აეროპორტში დაფიქსირდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2020 წლის იანვარში განახლებული სტატისტიკის მიხედვით 211.590 მგზავრს მოემსახურა, ეს 16%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 2020 წლის იანვარში კი საგრძნობლად გაიზარდა მგზავრთნაკადი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი იანვარში 79.759 მგზავრს მოემსახურა და ეს ნიშნავს იმას, რომ 43%-იანი ზრდა იყო ანალოგიურ პერიოდს თუ დავადარებთ მონაცემებს. თბილისისგან განსხვავებით ზრდის ტენდენცია შენარჩუნებულია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტშიც. 2020 წლის იანვარში ალექსანდრე ქართველის სახელობის აეროპორტი ჯამში 22.001 მგზავრმა გამოიყენა, ეს კი 18%-იან მატებას ნიშნავს 2019 წლის იანვართან შედარებით. აეროპორტების გაერთიანება განმარტავს, რომ კლება სტატისტიკურ მონაცემებში რუსეთის პრეზიდენტის მიერ 2019 წლის 8 ივლისს საქართველოსთან სამხრივად შეჩერებულ საჰაერო მიმოსვლას უკავშირდება და შესაბამისად რამდენიმე კომპანიის ქართული ბაზრიდან დროებით გამოთიშვეს. რაც შეეხება ადგილობრივ აეროპორტებს და აქაურ დინამიკას, მაგალითად მესტიის თამარ მეფის სახელობის აეროპორტში 2020 წლის იანვარში მგზავრთნაკადი 60%-ით გაიზარდა. პროცენტულად კი შთამბეჭდავი რიცხვებია, მაგრამ ადამიანური რაოდენობით 651 მგზავრი შეადგინა საერთო მომსახურების რაოდენობამ. ამბროლაურის აეროპორტის შემთხვევაში, რომელიც 3 წლის გახდა, გასულ თვეში სულ 88 ადამიანმა ისარგებლა და შეიძლება ითქვას, რომ 18%-იანი კლება არის წინა წელთან შედარებით. ამის მიზეზი იყო რეისების შემცირება და ამაზე თავის მხრივ გავლენა იქონია უამინდობამ. იანვარში ნატახტარი ამბროლაური ნატახტარის მიმართულებით მხოლოდ 7 რეისია ჯამში შესრულებული და ეს არის 22%-ით ნაკლები შარშანდელთან შედარებით, როცა შარშან 9 რეისი შესრულდა. ადგილობრივ აეროპორტებში მგზავრთნაკადის კუთხით 2020 წლის იანვარში ჯამურად ზრდა მაინც ფიქსირდება. მესტისა და ამბროლაურის აეროპორტები იანვარში ჯამში 729 მგზავრს მოემსახურა და ეს არის 84%-იანი ზრდა შარშანდელ იანვართან შედარებით, როდესაც 508 მგზავრს მოემსახურნენ სულ. რაც შეეხება შემოსავლებს, 2020 წლის იანვარში ქვეყანამ 193 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო ტურიზმიდან. ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ განაახლა ეს მონაცემები. მაჩვენებელი 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 17.6%-ით, ანუ 29 მილიონი დოლარით გაზრდილი. წინასწარი მონაცემებით 2019 წელს ტურიზმიდან საქართველომ 3.3 მილიარდის შემოსავალი მიიღო. ცოტაც კორონავირუსზე ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ. გუშინდელი მონაცემები ჩინეთში ერთ დღეში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა თითქმის 100-ს მიაღწია. 97 ლეტალური შემთხვევა არის დაფიქსირებული, ამას BBC წერს და როგორც გამოცემა აღნიშნავს, გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა 900-ს გადააჭარბა. ახლა ინფიცირებულთა რაოდენობა დასტაბილურებულია. ჩინეთში კორონავირუსით დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 40000-ს აღწევს, უფრო ზუსტად 40171-ია, თუმცა ღირს აღნიშნოთ, რომ 187518 ადამიანი სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკაა, რომ 3281 ადამიანი სრულად გამოჯანმრთელდა კორონავირუსისგან და ესეც დაფიქსირებული და საჯარო სტატისტიკაა. გუშინდელი მდგომარეობით მილიონობით ადამიანი დაუბრუნდა სამუშაო ადგილს ჩინეთში გახანგრძლივებული საახალწლო დასვენების შემდეგ. შეგახსენებთ, რომ ჩინეთის მთავრობამ საახალწლო დასვენება 8 თებერვლამდე გაახანგრძლივა, რათა დაეცვა მოსახლეობა ვირუსის გავრცელებისგან, ხოლო 30 იანვარს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუსი გლობალურ საფრთხედ გამოაცხადა. ჩინეთში პნევმონიის აფეთქება 2019 წლის დეკემბერში დაიწყო. ამერიკული Forbes-ი კი მიგვითითებს ამენითი ანალიტიკსზე დაყრდნობით, რომ 7 თებერვლის მდგომარეობით მსოფლიოს 421 კომპანიამ განაცხადა უკვე კორონავირუსის შესაძლო მძიმე შედეგების შესახებ, რაც მათი კომპანიების ფინანსურ მაჩვენებლებზე აისახება.
Ратом არის коронавирус и кацили бит мзиме шедеге бисмонтане бизнеси стуис да глобалури компания бисмис видре магалита татипи ури пневмония че намазе дрез гвекне бац храсати ам блокши гога мелики дестан да галтен да гарти саналитико септан саобари гога чагор тве басу могу сатаханши маграм манам де пинес ури ма че не блебис да прону зебис када хедуази ацхадебен соплюс ам кани титкмис гола компания Apple, McDonald's, LVMH, Capri Holdings, Estée Lauder, цена кое-что, амазе сауровда схватшуюсь Nike. Ромель чинечи, сакутаре магазине бис нахеварзе мети дахурада, ганцхадебат мия коларом, коронавирус из гаутселеба серьезу ласахпас поебс компании сакмиену базе. Facebook ики ацхадебс ром коронавирус маше сазлоа виртуалури реалобис шлеме бис окулуси сарма башеушалос хели. Аромата дидинатели чине чиц оба да иц армове беда, амитом фейсбуке ачерепс, шекотепис мирева соколусе. Икве, магалите, Старбакси ацхадепс, ром хуравс, тавис авахханепс, ту ацгенебавтис дааркуит, Старбаксис савачо цертилепс, чине чи да ацхадепс, ром моуцевс, кадахетос ориятас оцицилис пинасур мачуенеблепс. Картвели политикосе бивит, серьезу шешпотеба скамоткуваме, нахшпотебули компания бим, соплюс масштабит, ромлевич пловен казиноэпс да састуноэпс, Wind Resorts ма, болу ангариш гебаши, укве ганацхадаром, дреши ор нахевар миллион долларс каргавс макаоши казинос дахурвис гамо. Wind Resorts ци, асеве Лас-Вегасиц, сакмоу дид казинос пловс, да икаоробазе, джерджеробит, мшвидобао да арцарапер сарацхадаром.